თაღლითობის ფაქტზე თბილისში 34 წლის თინათინ ზავარდაშვილი დააკავეს ეჭვმიტანილი მოქალაქეებს საკუთარ სახლში შეშვებისა და დროებითი ცხოვრების პირობით თანხას ძალავდა. Შემდეგ კი გარიგებას არღვევდა. დაკავებულმა ჩადენილი დანაშაული აღიარა ეჭვმიტანილი შინაგან საქმეთა სამინისტროს გლდანი ნაძალდევის რაიონული პოლიციის თანამშრომლებმა უკვე დაკითხეს. გამოძიების შედეგად დადგენილია, რომ თინათინ ზავრადაშვილმა თაღლითური გზით რამოდენიმე მოქალაქისაგან მიითვისა 33,000 ამერიკული დოლარი. შემდგომ მისი დროებით მფლობელობაში მქონე ბინაში შეშვებასა და ცხოვრების მიზნით. როდესაც დავაგირავე ერთხელ ეს ოთახი, ვერ შევძელი ოჯახური პირობების გამო მისი პიროვნების შეშვება ბინაში, შემომეხარჯა ფული და ამიტომ ვაგირავებდი ამ ბინას, რომ წინა მევალეები გამესტუმრებინა, ერთისგან ამეღო და მეორესთვის დამებრუნებინა. Და ყველა მაქვს ნოტარიულად სესხის ხელშეკრულებით გაფორმებული.